მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია და Prime Show 22 საათზე ტელეკომპანია იმედის ეთერშია. დღეს ეჭვიანობაზე ვისაუბრებთ. სიყვარული ყველაზე დიდი გრძნობაა, რაც ადამიანებს ერთმანეთთან გვაკავშირებს. ბევრი მიიჩნევს, რომ სიყვარული ეჭვიანობის გარეშე არ არსებობს და თუ არ ეჭვიანობ, ესე იგი არც გიყვარს. თუმცა, სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ ხშირად ოჯახები სწორედ ეჭვიანობის გამო ინგრევა. ეს ხდება მაშინ, როდესაც ეჭვიანობისთვის არანაირი ობიექტური მიზეზი არ არსებობს და ყველა ეჭვი მხოლოდ ადამიანის ფანტაზიის ნაყოფია. დღეს სწორედ ეჭვიანობაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. და ჩვენი მაყურებელი შეამჩნევდა ჩვენს გადაცემებში ოთხფეხა მეგობრებს ეკრანზე. ეს არის Prime Show-ს კამპანია ცხოველების მხარდასაჭერად და ფიქრობ, ყველა ცხოველი იმსახურებს მზრუნველ ოჯახს და სითბოს. ყველაზე რთული პროფესია ამ კუთხით, მე მგონია, აქვს მსახიობებს და პლასტიკურ ქირურგებს. ბატონო ალეკო და ქალბატონო თამარ. სამსახიობო ცხოვრება მუდმივ ცდუნებებთან არის კავშირში. აი, როგორ ხდება აი ამის ბალანსი, რომ ძალიან არ შეიჭრეს ადამიანი როლში და ეს ყველაფერი პარტნიორთან და ეს ყველაფერი ისე დააბალანსოს, რომ სახში მისულს მეუღლე ტაფით არ დახვდეს. აი, როგორ ხდება ეს? აი, მაგალითად, ჩემი მეუღლე სულშიშვალ ქალებშია. მე სულ ქალებში და კაცებში ვარ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აგერ მე ოტელო ვარ და ჩემი თამარი დესდემონაა და ყოველღამე ვახჭობ მაგას. ეს როლში შესვლა, გამოსვლა არ მომწონს თვითონ მე, იმიტომ რომ ამისთან არ რა ვერ გამოვიდა როლი და რომ მართლა ორ წინა დადებას შეუყვარდა ქალი. ხო არის შემთხვევა. ადამიანები ჩვენ მთელი ცხოვრება უფრო მე დროს ვატარებთ მსახიობებზე რახან ჩამოვარდა ლაპარაკი თეატრში ვიდრე ოჯახში. ამის გამო ხო ერთად ვართ დღე, ღამე, რაღაცა და იმ დროს ხდება რატომ არის რომ თეატრის მსახიობებს ერთმანეთი უყარდებათ, იმიტომ სხვაგან ვერსად ვერ დადიან, დადიან თეატრში, თეატრიდან მოდიან სახლში და თუ ვინმე შეგიყვარდა სხვა იგივე თეატრის რომელიმე მსახიობებს. ეს შემთხვევები ბევრია. მაგრამ მე პირადად არ მქონია ასეთი რამ. ეჭვიანობის საბაბი კიდე რაც შეეხება სიტყვა საბაბს, არასოდეს არ მოუწია ჩემ მეუღლეს საბაბი ეჭვიანობის. ეს საბაბი რომ მომცეს ჩემმა მეუღლემ, ეჭვიანობის საბაბი, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს საბაბი არსებობს. და აქ უკვე დასაფიქრებელი მე აღარაფერი აღარ მექნება. რადგან ეჭვიანობაზეა თემა, მე მოყვებ ესეთ რაღაცას. მეც ალიკო შემიყვარდა თეატრში. ვიცნობდი მანამდე და ეს მეგობრული ურთიერთობა მქონდა და სპექტაკლში კლდიაშვილის ირინეს ბედნიერებაში შალვა გაწერელიას დადგმით ეს იყო ფანტასტიკური სპექტაკლი. ალეკო თამაშობდა აბესალოს და იქ ქონდა როლი იყო ეჭვიანობაზე რა. ცოლს მოიყვანს, რომელსაც სხვა უყვარს. და ეს ჩემი სიტყვები არ არის, თეატრცოდნეები წერდნენ, რომ ოტელოს ეჭვიანობის ხარისხში ქონდა აყვანილი, ისე თამაშობდა ალეკო ამ როლს და შემიყვარდა ამ როლით. მეც ხა რომ მეკითხებიან, ტოვებ ესე შთაბეჭდილებას, რომ არ ვარ ეჭვიანი ადამიანი. როგორ არ მიეჭვიანია, მე რომ ალეკო შემიყვარდა იმ როლიდან, იმ პერიოდში იყო ძალიან პოპულარული თეატრი. ეხლაც ვერ წამართვით პოპულარობას. არა, არა, გოგოებში, გოგოებში. თეატრში და ძალიან ბევრ გოგოს უყვარდა. იმ დროს, როდესაც ჩვენ ვიყავით შეყვარებულები. და ეხლა როგორ გითხრათ, არ ვიეჭვიანებდი? რა თქმა უნდა. გავიხედავდი სადღაც მივდივარ და ეს ვიღაცასთან ერთად მიდის. ვიღაცასთან კი არა, იმ გოგოსთან ერთად. ხო და რა თქმა უნდა, ნინი, ეხლა როგორ არ ვიეჭვიანებდი? ახალგაზრდა 20-21 წლის გოგო ვიყავი შეყვარებული ალკოზე და ვიცი რომ ის გოგოებიც გიждდებიან და ყველა თავისთვის იბრძვის, ხო? ყველას თავისთვის უნდა და რა თქმა უნდა, მაგრამ აი მე რა მაქვს გამოთქმაც არის ესეთი ეჭვიანობა ჩემს ღირსებაზე დაბლა დგას. აი, არ ვიმჩნევდი რა. ხო, ეგ ცალკესა. და რომ არ ვიმჩნევდი ამას, უფრო არ ვაქცევდი ყურადღებას და ვიკლავდი და ხო, ეგ რამდენად კარგია. მე მგონი კარგია, ეხლა რა თქმინდოდა ეგ სცენები და მეკო. არა, სცენები და ისტერიკები მეც არ მომწონს. შეიძლება დღეს ერთად არ ყოფილიყო. არ მომწონს. სულ ცოტა ხნის წინ ლევანი კვლავ გახდა მსოფლიო ჩემპიონი. ჰქონდა ბრძოლა
თურქეთში 20 აპრილს და გილოცავ ლევან, ჩვენ შენით ვამაყობთ, ვამაყობდით და სულ ვიამაყებთ და არ ვიცი მართლა ერთი ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩვენი ქვეყნისთვის შენაერი სპორტსმენის ყოლა და ყველაფერთ ერთად ადამიანის რა, რაც ძალიან დასაფასებელია და მადლობა შენამისთვის და ყველაფერს. ევანა, რაც შეეხება დღევანდელ თემას, მითხარი შენთვის რამდენად ახლო არის ეჭვიანობა, შენ რამდენად ხარ ეჭვიანი და რამდენად განგიცდია ეჭვიანობა საკუთარ თავზე. მე თვითონ ვიცი როგორ არის, თან ვარ და თან არ ვარ, მაგრამ უფრო ვარ მაინც. მაინც რომელი უფრო? ამ ეჭვიანობას ვცდილობ, რომ ჩემ მეორე ნახევარს არ ვაგრძნობ. ჭიანობ. ჩემთვის ვეჭვიანობ რა და რაღაცებს ნაშვები. აი რაში გამოიხეწება ხოლმე, რა არის შენთვის მაგალითად მიზეზები საერთოდ? საბაბი რა შეიძლება იყოს. სულ დეტალებს უყვირდები და შეიძლება რაღაცები ასე ვთქვათ გადავამოწმო ხოლმე. Ну, მე თვითონ ჩემ თავზე გავამიცდია ძალიან ესეთი ურთიერთობა თან დიდი ხნის განმავლობაში თან და ну რაში გამოიხატებოდა? მოყევ. ხო, აი ნუ ადამიანი, რომელიც არის ძალიან ეჭვიანია. ანუ სულ გამოწმებს რაღაც, გირეკავს, რომ ის კამერა ჩართეს. აი სულ გამოწმებს, აი რამდენ ხანში ერთხელ გირეკავდა მაგალითად? ნუ საღამო საათებში უფრო ხშირად. ანუ აი რამდენ ხანში? არა, ხო არის რომ აი არ დაგირეკავს მაგაზეს ნერვები გეშლება. ბევრს გირეკავს მაგაზეს. ხო, ანუ რომ მიგაჩვენს რომ გირეკავს, უკვე მე შენ მიჩოული ხარ, უნდა დაგირეკოს, ანუ დედა ტაქსი ამონებს, მაგრამ მაინც მიჩოული ხარ. Ну, აი ხა დღეს რა სიტუაციაშიც ვარ, ну, იცით რომ მეუღლე მყავს და მიზეს არ ვაძლევ. ძალიან პატიოსად ცხოვრობ. ვაიმე. მიზეს რომ არ ვაძლევ, ანუ ნდობა მოიპოვე. ეს ნახულობს სიზმრებს. და ამ სიზმრებს უბრალოდ არ ვიცი რას ნახულობს, არ მიხვდება. მაგრამ დილით მეჩხუბება და ამათ ეძლე გაბუტული. აი ფაიმე საფარელი. არგია. მარიტა, მოგესალმები და მინდა მოგილოცო, ხო? ცოტა ხნის წინ გავრცელდა სოციალურ ქსელში, მე სოციალურ ქსელით გავიგე, რომ მარიტა უკვე გათხოვდა, ხელით ხოვეს. ჯერ არ გათხოვა, იმედია ქორწილში დაგპატიჟე. ხო, კაი, ხელით ხოვეს ლამაზად, ნახე ჩემი მეგობრის სოციალური ქსელიდან. კი ბატონო და გილოცავ. და ბედნიერი იყავი. სულ ასეთი გაბწყინებული. აი როგორ ფიქრობ, სად გადის აი ეს ზღვარი რაღაც პათოლოგიურ ეჭვიანობასა და რაღაცა აი რაზეც ვისაუბრეთ ახლა რაღაცა. ეს საერთოდ როდის უნდა ვიეჭვიანო? ჯერ დავიწყებ იქედან. ნორმალურ ეჭვიანობას შორის. მე ვიყავი სასტიკი ეჭვიანი, ისე რომ მართლა ჯიბიდან ვისროდი. ანუ და სანამ იმ ადამიანმა და მეც ანუ ერთმანეთისთვის არ მოვიპოვეთ ნდობა. როცა მე ამისთვის დამჭირდა უკვე ხო 4 წელი ალბათ, რომ აი ბოლომდე ვენდო ადამიანს. და ანალოგიურად სროლას რას ეძახი? აი განგვიმარტე რა, მაინტერესებს. რა დონეზე იყავ? ძალიან გვიყვარს ერთად სიარული კლუბებში, ბარებში, რესტორნებში. და ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ ეს მოლაკუცე ქალები არ შემიძლია რა. აი რაღაცნაირად აუფ. ანუ ვითომ შენ რომ რაღაცა არაფრად არ გაგდებენ თუ რაღაცა და ანუ ისეთი მზერით გამიხედავს, რომ იქ დამთავრებული. მარტო მზერით? მზერითაც და არ დავიჯერებ. ეგ ეჭვიანობა კი არა, ეხა შენ მეორე ნახევარზე შენ თან დასწრებით, თან დასხმაროთ და ცოტა ეპრანჭებიან, ეგ ეჭვიანობა არ არის. ეგ მე ამ ყველაფერებზე იმდენად მეცინებოდა მეც საკუთარ თავზე, რომ აი ჩაიხედე სარკეში, ვიზე ეჭვიანობ. მე მართლა საშინლად ეჭვიანი ვიყავი. უბრალოდ სანამ ადამიან, ხო, მან არ მოიპოვა ჩემი ნდობა, ესე ვიყავი. ეხლა იმდენად უკვე ვიცნობთ ერთმანეთს და გავიცანით, უბრალოდ აზრი არ აქვს. თუ მე მასზე ვიეჭვიანებ, იქ დასრულდება ჩვენი ურთიერთობა. აღარც ბეჭედი გადაწყვეტს რამეს, აღარც ჯურის წერა, აღარც ხელის მოწერა და არაფერი. მარიტ, აი ეგეთი რა ხო რაღაც ურთიერთობებში არის ხოლმე, რომ უცფათ რაღაცა მოულოდნელად აი თავზე დადგომები, რაღაცა ღამის საათებში დარეკვა, თქვათ, როგორ ვიდეოზარით, ხო? აი ესეთი რაღაცები თუ გაგკეთებია, რაღაცა გაგკეთებია. ხა მე არ მინდოდა დამესრო სანამ როგორ არ გამიკეთებდი? გამკეთებდი. სადახარ? მართლა? ახლავე ჩართე ვიდეო თვალი და
ცოტა შოკში იყო. არასდროს ეგეთ რაღაც არ გამიკეთებია. არასდროს ჩემ ცხოვრებაში მსგავსი რამე არ გამიკეთებია. მაგას ვამბობ ზუსტად, რომ ადამიანს სანამ არ გაიცნობ და არ ჩამოყალიბდები, მასში კი არა, ის საკუთარ თავში, რომ შენ უკვე ადამიანს ბოლომდე ენდობი, საბოლოოდ მართლა როცა დავრწმუნდით ერთმანეთში, მერე უკვე შედგა ჩვენი ესეთი ურთიერთობა, რასაც ახლა მართლა შეიძლება იდეალური ურთიერთობა არ არის, მაგრამ რაც მთავარია ჩვენს ურთიერთობაში არის სიმშვიდე. მადლობა, მადლობა. ქორწილი არ გამოგვაპარო. ბატონ გეგესთან გეგეს მიდა უკითხო. ბატონ გეგე, აი ესეთი კითხვა მაქვს. ეხა სანამ ჩაწერა დაიწყებოდა საგრიმიოროში ყური მოუყარი, როგორ უყვებოდით ბატონ ალეკოს, რომ ოჯახი სიმტკიცეზე დამირეკესო, რომელიღაც გადაცემაში. შაშან იყო და მირეკოს პროდიუსერი გადაცემაში მოდიოდა. მე შემეჩვიე, რომ სადა მივდივარ, უნდა იყოს იუმორი. Ну, შეიძლება გიგინის იყოს სიმღერებს, ეგაც პრობლემა არა. და აღარ შემკითხებულა რა. მივერი დავჯექე სადა და თემა არის ოჯახი და ოჯახის სიმტკიცე. ეგრე აკრა ხوار გავიპარებებს ივარ იზახი გასად. რა უნდა თქვა? და სხვა შური. და რამდენი ქორწინება ქონდა თქვენ ბატონო? 6. ეხლა მეშვიდე. მაგრამ ყველა მკი. ხოდა. რა შეიძლება ეჭიანობას? ხო. ეხლა რო დამივიკე საკიდან შე მოდიოდ და როცა სხვა თემაზე მივდივარ არ ფიქრობ. იუმორი იქე მოდის არც მიდან იქე ლაპრაშ. ეს ისე თემაა, რა თუ ფიქრობდი ეს 2-3 დღე? როგორი თემაა რა? ვარ ეჭვიანი, არა ვარ. მე ჩემ თავს დავუსვი შეკითხვა. ეხლა როგორ არის? თუ ადამიანი გიყვარს ეჭვიანი ხარ, ხო სწორია, მაგრამ აი გამოხატო ალბათ რა. აი თქვენ კარგად ზანეთ. არ ვიცი ხა მაგასაკი ეგოიზმი ქვიან. აი ხანდახან აყოფილა რომ აუტანია რაღაცა ეჭვს და მე ჩემი თავი ამიყვანია რა, არ არის საჭირო, არ არის საჭირო და ყველაფერი კარგად დამთავრებულა. ეხლა ეჭვი მე ვამართლებ, მაგრამ აი ძალიან სხვა ფორმებში რო გადადის უკვე გამო. ეს მიმართ ეჭვიანობა გაიხსენეთ, აი ყველაზე თუ გნებავთ იუმორში წავიდეთ, ყველაზე ისეთი რა ყოფილა უცნაური შემთხვევა. ეხლა სიმართლე რომ გითხრათა, ოთხურის ვერ ვწყიდა. ყველა მეუღლეს ვაძლევდი საბაბს ეჭვიანობის. ვაძლევდი, რა ვიცი, ცხოვრებიდან გამომდინარე ეხლა. მართლაც ნუ ისეთი სუ დროს დაიბა სულ კეიფისულა და ყველა ბევრჯერ მომიხსია და ეხლა შეიძლება ვთქვა რომ ბოდიში იმაზე რომ ვაძლევდი ეჭვიანობის. მაგრამ მე ვთვალთვალე რომ აი ყველა არც ერთთან ეჭვიანობა არ ნიადაგი არ ყოფილა ჩვენი დაშორებს. არც ერთთან გავსის რამე. არც იმას მოუშა. შეიძლება ახლა ახლა ვიღაცა იყოს შეიძლება ვერ გაიგე რაღაცა, მაგრამ არა, აი ნყობის შემთხვევაში რა ვიცი, მოთოკვა კარგი იქნებოდ, უნდა იყოს, მაგრამ უნდა მოთოკო ეს გზნობა. გვანცა კილასონია. იცი რა არის, მე ხა გვანცას იმდენად კარგად ვიცნობ, რომ ცოტა მეუხერხულება კიდეც აი ამ კითხვების დასმა, მაგრამ რა დროს იწყებს ადამიანი ეჭვიანობას? გესალმებით. ცოტა შუიდან ეჭვიანებო და არა ეჭვიანებო, როცა ხრება ვნება, როცა აღარ არის აი ეს ძაფი, როცა სახში მოსვლისას მუხლზე ვნებიანად ხელს აღარ გადებს, როცა შენთან ერთად იმ საღამოებს აღარ ატარებს, რომელსაც ატარებდა მანამდე და როცა ნელდება გრძნობა, რომელსაც სიყვარული ქვია, ძალიან მარტივად რო ახსნა. როცა ხრება ის რაღაცა, ფერმკთალდება, ამ დროს ხალი ან კაცი იწყებს ნერვიულობას და ფიქს რო საწავიდა, ანუ ის ძველი სად არის, ხო? რამე ხო არ შეიცვალა, რამე ხო არ მოხდა. რამეში ხომ არ არის საქმე. სანამ ის ვნება არის, სანამ სექსი არის, სანამ გძნობ რომ შენ მისი ხარ, სანამ ყველა საღამო მასთან ერთად გიხარია, სანამ მაცივარში გაქვს თუ არა საჭმელი არ აქვს მნიშვნელობა, სადღაც წახვალ სტუმრად, სტუმრად ყოფნას, სახლში ყოფნა გირჩევნია, სანამ გინდა რომ
უყურო თვალებში, სანამ მისი სუნთქვა მოგწონს გვერდზე ბალიშზე რომ არის, მანამდე არ ხდები ეჭვიანი. ჩემთვის ვნებას განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ცხოვრებაში. მე ყველაფერს ემოციურად გძნობ, ძალიან ემოციური ადამიანი ვარ. მე ვგძნობ, როდესაც კაცს უყვარვარ. მე ვგძნობ, როდესაც ის მე არ მღალატობს და მე ვგძნობ, როდესაც მას ჩემთან ყოფნა აღარ უნდა. თამი, რა ძლიერია, ეს ყველაფერს რო გძნობ. როგორც კი ამას უკვე გძნობ და ხვდები, რომ რაღაც ისე არ არის, როგორც საჭიროა, იქ უკვე ეჭვიანობის სცენას აზრი აღარ აქვს. მერწმუნეთ, არც მესენჯერში ჩახედვას და სოციალურმა ქსელებმა ძალიან ბევრი თანამედროვე ოჯახი დაანგრია და მოარყია. ამ სოციქსელებმა ადრე არ იყო ეს და რაც შემოიჭრა სოციქსელები, მე ვიცი ძალიან ბევრი კარგი ოჯახი, რომელიც სწორედ სოციალური ქსელის გამო გაფუჭდა. არა მიმოწერის გაჩითვის გამო. აი მეგობარმა მეგობარ სკრინი ჩაუგდა და ამ სკრინების ეპოქაში ეს სკრინები დაღუპავს ძალიან ბევრ ოჯახს. სტორები, სკრინები, დათაგვები, იმის პროფაილზე გადასვლები, დაჩიჩქნები არ მაინტერესებს. თუ კი მე ვიცი რომ მას მე უყვარვარ, მას მე უნდივარ, მას ჩემთან ერთად სურს ყოფნა, ესე იგი ჩვენ კარგად გვაქვს საქმე. და როგორც კი ხვდები რომ ეს ხრება და ჩემგან ხრება პირველ რიგში, ანუ ამ ხრივ მე არ მიყვარს მეორე ადგილზე ყოფნა, მე არ მინდა ვიყო მეორე ქალი. მე თუ გძნობ რომ მე უკვე აღარ ვუნდივარ, გავდივარ თამაშიდან. ურთიერთობებში ქორწინებამდეც და ქორწინების შემდეგ, ანუ ძალიან კარგი შესაბამისად. ნამდვილად და ძალიან კარგი იქნება ყველა ასე რომ ფიქრობ. ანუ ხო, მე ძალიან მომეწონა. ასაკთან ერთად ღვინდები, ასაკთან ერთად სწავლობ, 20 წლის გვანცა კილასონია. ძალიან ეჭვიანი იყო. ეხლა უკვე 40 ზემოთ გვანცა კილასონია, საერთოდ აღარ არის ამხრივ ეჭვიანი. სადაც სიყვარული ხრება, სადაც ვნება ხრება, იქ ხრება ეჭვიანობაც. იხთით, ანუ აღარ არის საჭირო მე ამ ეჭვიანობის ცენების მოწყობა ალბათ. თუმცა ინდივიდუალურია ადამიანების ურთიერთობა, ყოველას ქონია შიგნით რაღაც მომენტი, როდესაც გსურს რომ ვიყოთ ერთადერთები. ეგოიზმი, რომელიც გინდა რომ იყოს ის ერთადერთი ადამიანი, რომელიც უყვართ, ის ერთადერთი ადამიანი, რომელთანაც სურთ, ერთადერთი სასურველი ქალი, ეს ძალიან რთულია, ხალხო. ძალიან რთულია იყოს ერთადერთი და და მართლა ძალიან დიდი ბედნიერება, სუმუდმივად რო გძნობდე, რომ გიждდება ჩემზე. მე არ მქონია ასეთი შემთხვევა, დიდხნიანი, მაგრამ თუ მქონია, ქონია და მიხარია რომ ქონდა, მაგრამ სადაც სრულდება და აი ამ ვნებას, იმ ფორიაქს, რომელიც ქონია, სრულდება, მე იქ ვამთავრებ ურთიერთობას. მადლობა. ჩემი საპარლესი ირმა სოხაძე. ირმა ჩემთვის არის თავის არაჩვეულებრივ მეუღლესთან ერთად რაღაცა ისეთი მაგალითი, ესეთი სიამტკბილობის ოჯახური, ხო? და აი ყოველთვის სიამოვნებით ვადევნებ ხოლმე თქვენს ერთობლივ ინტერვიუებს თუ გამოსვლებს თვალს. აი ძალიან მაინტერესებს, უნდა აი გულწრფელი ვარ. აი ქონიათ თუ არა ერთმანეთის მიმართ აი ეს რაღაც განცდა, რომ აი გიეჭვიანიათ რაღაცას. მე და ჩემი უღლე 49 წელი ხდება, რაც ერთად ვარ, გაისარგვა ფეხბურთის ხელწული. მადლობა. და მინდა გითხრათ რომ ეხლა შეიძლება არ დამიჯეროთ, მაგრამ მე არავარ ეჭვიანი ადამიანი ბუნებით. ეს არის მოცემულობა, ან გაქვს ან არა ეჭვის უნარი. თორე ხარ ეს ესეთ ბიჭი იყო რომ აგე გეგედამე რწმუნება და დამიდასტურებს. მოკეიფე, არაჩოღელ, ძალიან ხშირად აი რაღაცა შუაღამემდე кейფი და არასდროს არ მახსოვს რომ მე ან ჯიბე გამესინჯოს, ან ზედმეტად რაღაცა კითხები. აი რატომღაც არ ვეჭვიანობდი მართლა. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ არ მიყვარდა. მიყვარდა ჯგუფის დაკარგვამდე. 16 წლის ვიყავი რომ შემიყვარდა, 19-ის ვიყავი რომ ცოლად გავყევრულ, მე ბუნებით არ ვეჭვიანობდი. არ ვიცი, სხვათა შორის ხა გულწრფელი ვიქნები. ეხლა რომ ვაანალიზებ 50 წლის მერე, შეიძლება აქ იმის შიშიც იყო, რომ რაღაცა ვაიმე კატა არ გამოვთხარო, რაღაც არ მინდოდა ამაზე საერთოდ ფიქრი, ეჭვიანობა არ მინდოდა, არ მინდო არ და შემეძლო რომ ეს გამეკეთებინა. და რეზო ნამდვილად არ მაძლებდა იმის საბაბს და საერთოდ ახლა ნდობაზე რო თქვით, აი ერთი ძალიან კარგი ფთიანი გამოთქმა გამახსენდა, არ მახსოვს ოღონდ ვისია, რომ ბედნიერება რა არის ბედნიერება? ბევრი დეფინიცია აქვს, მაგრამ ერთი ჩემი საყვარელი არის სწორედ ეგ, რომ ადამიანი, რომელსაც ენდობი ამ ნდობას ყოველდღიურად და პერმანენტულად, როდესაც ამყარებს და ამართლებს.
აღარ გინდა შენი გძიება, მაგრამ არიან ბუნებით ისეთი ეჭვიანი ადამიანები, რომ არაფერი არ ხდება, მაგრამ ჯიბეებს უსინჯავენ, ტელეფონს უსინჯავენ, მეგობრებს ურეკავენ, რომ წამო თავზე დავადგე. მე წავს ეს რამდენიმე მეგობარი, რომ ეხლა ქვრები, ჩვენი ქვრები დრო იყო ერთად ძალიან ბევრს ქეიფობდნენ და რამდენჯერ დაურეკავს ჩემთვის, რომ მოდი ეხლა გოგო ავიდეთ და დავადგეთ და რატო უნდა დავადგე, ვიცი რომ წავიდნენ საქეიფოდ. ეხლა გორი გოგო რო იჯდეს სუფრაზე, ამიტომ მე უნდა გავშორდე ჩემ ქვარსთან, სცენები გავუმართო, არ მინდა დავანებეთ, არ წადი შენ თუ კიდე. Тоже ისინი ისინი გაშორდნენ მართლა, მაგრამ მე არა. Ну, იმიტომ რომ გამოთხარა გოლო. Мне რატომღაც მგონია, რომ ნდობა მართლა ქვაკუთხედია ყველაფრის. ეხა თუ იცი და ხედავ რაღაცა ხდება და თვალებს ხუჭავ, ესეც პიროვნული არჩევანია. ეგ ეჭვიანობა აღარ, ეგ სხვა რაღაცა. ეგ სხვა რაღაცა. გეთანხმები. არა, ირმა, ეჭვიანობა იცი რა, როცა ეძებ კატას ვინელ ოთახში, როცა ისაკ არ არის და პაულობ რაც თავარია. უმესი მადლობა, ქაბატონი მადონა, მოგესალმებით. შესაძლებელია თუ არა ურთიერთობაში, რომელიც ნდობაზე არის დამყარებული და შეიძლება იყოს ხანგრძლივი ურთიერთობა, ერთმა ტყუილმა ან ერთმა რაღაცა ვთქვათ ფაქტმა, გადაცდომამ გამოიწვიოს ის, რომ სამუდამოდ მთელი ცხოვრების განმავლობაში ადამიანს ამ ადამიანის მიმართ დარჩეს ამ ეჭვიანობის გრძნობა და სულ რაღაცა ეჭვის ქვეშ იყოს, ვთქვათ შემდგომ უკვე ეს სულ რომ არასდროს გვერდზე აღარ გაიხედოს პირობითად რაღაცა ისეთი გადაცდომა არ ქონდეს, მაინც მუდმივად თან დაყოლილი იქნება ეჭვიანობა ამ ადამიანის მიმართ. მე და ანრი საუბრობდით და მე ვაღიარე, რომ ვარ ძალიან ეჭვიანი. მაგრამ, ნუ არა ავადმყოფი, არა პათოლოგი, მაგრამ ოჯახში არა, მე ვარ ეჭვიანი. და ალბათ გამოცდილება მოიტანა მართალი ბრძანდებით. ანუ აი, როდესაც რამეს მეუბნებიან, აბსოლუტოდ ყველაფერს უყურებ ეჭვის თვალით და ინტუიცია მაქვს ყინვალე და როგორც წესი თუ კი აი ეჭვი ჩემში ჩაიბუდა, როგორც წესი და რიგი კატას პოულობ. და ნუ ეხლა ოჯახს რაც შეეხება, მე ცოტა ძალიან თავმოყარე ადამიანი ვარ და თვლი რომ შეიძლება ადრე უფრო ვიყავი ეჭვიანი, მაგრამ ნუ ჩემი გზნობა მეუღლის მიმართ არ შეცვლილა არანაირად, უბრალოდ უფრო თავდაჯერებული გავხდი და სხვა კუთხე დავინახე საკუთარი თავი, რომ მივხვდი რომ არ უნდა ვიეჭვიანო და არ უნდა ვინერვიულო, იმიტომ რომ თვლი რომ კარგი ქალი ვარ, ძლიერი ვარ, წარმატებული ვარ და ანუ თუ კი მე ოჯახში დავიწყებ ეჭვიანობას, პირველ რიგში საკუთარ თავს დავაზიანებ. შენ საქმიანობაში ეჭვიანი შენ კი არა, მთელი საქართველო გაგხვადო. და გავხადე მე მთელი საქართველო ეჭვიანი. აბა როგორ. და ეგ კარგი ეჭვია სხვათაშორის. ხო, მაგრამ იცი რა, ძალიან ის არის, დამღლელიც არის, ამასაც ვაღიარებ, იმიტომ რომ ოდესაც რამეს მეუბნებიან, თქვათ, როგორც წესი და რიგი, აი არ მჯერა ხოლმე და როგორც აი ხშირად ჩემ გადაცემებს ეს ჩანს, მეუბნებიან რომ გამოვასწორებთ, ასე ვიზამთ, ისე ვიზამთ და ისე მივდივარ და ისე ვნახულობ, იმიტომ რომ აი არ მჯერა ხოლმე, იმიტომ რომ თვლი რომ აი ადამიანი როდესაც ეგუება რაღაც პირობებს, ის მისთვის ნორმალურია და აი ჩემთვის და ჩემი გადაცემისთვის და თუგინ საზოგადოებისთვის ის არც არ გააკეთებს თქო. Ну, ишвиатат, მაგრამ სამწუხაროდ ეჭვიებით მართლდება. ასე რომ ვაღიარებ ეჭვიანი ვარ, ოღონ ვარ აი საქმის მიმართ და ადამიანების მიმართ, მაგრამ არა ოჯახში. შვილეშვილების მიმართ ვარ კიდე ძალიან ეჭვიანი, ამასაც ვაღიარებ. ღმერთმა დაიფაროს, რომ ოჯახში ნებისმიერი ოჯახის წევრი ჩემზე მეტად უყვარდეთ. მე უნდა ვიყო პირველი. ანუ ამასაც ვარ ყოფილხარ. ესე იგი, ნუ მაინც ყოფილხარ ეჭვიანი. დღეს ვარ, მე ვარ. ეს მადონა არის პირველი გამოცხადებული ეჭვიანი სტუმრებს შორის. იმადლობა. დალი, მოგესალმები. დალი, გიმოცავთ იმედელობას. ხო. ესე პირდაპირ არ მოგვილოც. არ მოხმასმერებს. პირველად არის დაერთები. ოჯახში შემოერთებას, ასე ვთქვათ. დალი, რატომღაც მგონია რომ არ ხარ ეჭვიანი, მაგრამ მოდი შენ საკუთარ თავზე შენ გველაპარაკე. რამდენად ხარ, რამდენად. ვიცი, ეჭვიანობა ყველას გვაქვს რაღაცა დოზით, აბსოლუტურად გეთანხმებით. ახლა იქ ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები, იმიტომ რომ ეს ჩვენი ბუნებაა და ვერსად ვერ გავექცევით. ეს ადამიანის ჩვეულებრივი სისუსტეა. ნუ ყველა რო ესეთი ძლიერები ვიყოთ, მაშინ ჩვენ ადამიანები არ ვიქნებით, ვიქნებით რობოტები. მაგრამ იცი რაღაცა მას გეტყვი, რომ ძალიან პატარა რო ვიყავი, ესეთი ახალი მაშინ კი მქონდა და სხვანაირად გამოვხატავდი ამ ეჭვიანობას, მაგრამ რაღაცა რო
მიზდები, რაღაცნაირად წყნარდები, მშვიდდები, შენ თავში მეტი თავდაჯერებულობა, როგორც კი გემატება, აბსოლუტურად ეს გზნობა სადღაც მიდის. და მით უმეტეს ადამიანი თუ არ მაძლევს ეჭვიანობის ამბავს, რატომ უნდა ვიეჭვიანო, ხო? მე ესე ვთვლი, იმიტომ რომ აბსოლუტურად მინახია უსაფუძვლო და აი ლოგიკას აცილებული, ყველანაირი ისეთი ეჭვიანობა გარშემო ახალ ადამიანები ვართ და მეგობრები ყავს, ახლობლები ყავს, ისტორიები ამაზე იწერება, ამაზე ფილმებს იღებენ, შექსპირმაც ესეთი დიდი ტრაგედია მიუძღვნა ამ საშინელ გრძნობას, მაგრამ მე ვთვლი, რომ მაინც ეს არის პრობლემა, თუ ვიღაცა ზედოზირებულად აქვს ეს გრძნობა და შეგრძნება და ნუ რა თქმა უნდა ხარ როცა პათოლოგიაში გადადის, უკვე უნდა, რა თქმა უნდა, ფსიქიატრთან და ფსიქოლოგთან უნდა მივიდეს და იმკურნალოს. ძალიან ლამაზი ქალი ხარ. შენზე თუ ეჭვიანობდნენ? რა თქმა უნდა, ეჭვიანობა. ქორწინება იქნებოდა ეს თუ უბრალოდ თაყვანისმცემ? არა, ეჭვიანობის გარეშე, იმიტომ რომ არ არსებობს თქო არანაირი ურთიერთობა ქალის და მამაკაცის ცოლქმრობის მეგობრობაშიც არ არსებობს, იმიტომ რომ ეხლა ვიცით, დაუშვათ დალი რო სტუმრად მოდის. 12 საათზე ჩამოხკრავს, 12 საათს ჩამოხკრავს. მეც მასე ვარ, ანდრი. Ну хо. Да вамбот, морча дали გაგვახდა. ეს ნიშნავს რას, იცი? რაღაც პატივისცემა, რომ რაღაცნაირად რომ გელოდება შენი მეორე ნახევარი სახში და მარტო და არ შეიძლება რაღაცა პერიოდი ყოველთვის მე აბსოლუტურად ჩვენ არანაირ სივრცეს არ მიზღუდავს, მე ჩემი მეგობრები მყავს, ჩემი საქმე მაქვს, მაგრამ რაღაცა პატივისცემა, რომ 12 საათის მერე არ უნდა ვიყო გარეთ, უნდა ვიყო ჩემ მეუღლესთან ერთად. ეს აბსოლუტო ჩაულები არ მაღიზიანებს აბსოლუტურად. გამიცი რა არის? ესეც ეჭვიანობა ხანდახან ახალ ცოლქმრულ ურთიერთობაში კიდე რაღაცა სიმაშობა ხოლმე, რაღაც სხვა ემოციებს და სხვა რაღაც გრძნობებს აღრევს და ეს ხანდახან კარგია. საჭიროა, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთი რაღაცნაირი დამტკიცება, რომ აი მიყვარხარ და ჩემთვის სულ ერთი არ არის ვიღაცა, ან სხვანაირად შემოგხედა თუ შე რაღაცა არა სწორად გაიხედი, ან აი რაღაც სისულელე, მაგრამ ეს რაღაცა მე კარგად შერიგება, მე ეს ყველაფერი ხო მოძებს ყველა. ანუ რაღაცა დოზით რო არეჭვიანობდეს, მე ვიეჭვენებდი, რომ რაღაცა რატო არეჭვიანობს, ესე იგი რამე ხო არ ხდება ჩემთან. ანუ იმისათვის, რომ ურთიერთობაში რაღაცა ეგრეთ წოდებული საფუძოს მოკლება იყოს, დრაივი. არა, მოკლება და დრაივი ორ ადამიანს შორის ისედაც მგონია, რომ სულ ემოციები, რაღაცა დრაივი. მე მგონია, რომ საჭიროა მაგისთვის. აი რაღაცა ხო ეს ცოტა მაინც საჭიროა. მე მგონია, რომ ეჭვიანობა უფრო ტოქსიკურს ხდის, არა ურთიერთობა. არა, ჩემთვის ძალიან ცოტა. როცა საფუძოს მოკლებული ეჭვიანობა, რა თქმა უნდა, ეს უკვე ტოქსიკურია, მაგრამ როცა ახლა პატარა რაღაცები ხახანდახან საჭიროა. სალომე ფაჟავა არის ჩვენი სტუმარი. შენ ხარ ძალიან წარმატებული, მშვენიერი, შემდგარი ქალბატონი, რომელიც მუდმივად, ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას შენი პროფესიიდან გამომდინარე, ცხოვრებისიდან გამომდინარე, მუდმივად ყურადღების ცენტრში ხარ. და რამდენად შეიძლება შენია, რამდენად შეიძლება იყოს ეს თუნდაც შენი პროფესია, შენი ყოველდღიურობა მიზეზი ვინმესთვის ურთიერთობაში, რომ აი რაღაცა გაუჩნდეს რაღაც ეჭვიანობის გრძნობა შენს მიმართ და შენ თვითონ თუ ხარ ეჭვიანი ხასიათის შტრიხზე მაგ ამ შემთხვევაში საუბარი. მოგესალმებით პირველ რიგში. სხვათა შორის ყოველთვის ვფიქრობდი, რომ ეჭვიანი არ ვიყავი, მაგრამ ჩემი თავი დავიჭირე იმ მომენტში, ჯერ კიდე როდესაც ვიყავი აქტიური სპორტსმენი, სარწმუნო პროცესში, როდესაც კონკრეტულად ჩემზე იყო მიმართული ყურადღება, მაგ დროს როდესაც ჩემი მწვრთნელი გადიოდა და სხვას აქცევდა ყურადღებას, ან ვინმე სხვასთან იყო ჩართული, ეს იქნებოდა ჩემი კონკურენტი თუ ჩემი გუნდელი, არ პირობითი მნიშვნელობა ნამდვილად არ ქონდა ამას. მე წყებოდა, რომ ეჭვის სინდრომი აი მანდ ჩდებოდა და გულდაწყვეტა, რომელიც
მანამდე არ შემიმჩნევია, მაგრამ რაღაც პერიოდის შემდეგ ეს გამიჩნდა. ვეჭვიანობდი თუ რატო აქცევდა იმ კონკრეტულ მომენტში იმას ყურადღებას და რატო მე არა, როდესაც ჩემთან უნდა ყოფილიყო. ეს ერთხელ იყო, ორჯერ, სამჯერ და იმდენად მაწუხებდა ეს მომენტი, რომ არა ერთხელ დამირეკია დედა ჩემი არის ყველაზე ახლო ადამიანი და მაშინ იმას აქში მითუმეტეს ყველაზე გვერდში მდგომი ადამიანი იყო ჩემთვის და მითქვამს რომ აი ესეთი მომენტი იყო, ესეთი ფაქტი მოხდა და მჭირდებოდა უბრალოდ გაზიარება, იმიტომ რომ ვიკლავდი ჩემში, არაფერს არ ვაკეთებდი, არაფერს არ გამოხატავდი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ რაღაცა რო გამეკეთებინა, ჩემზე ცუდად იმოქმედებდა. იმიტომ რომ კონკრეტულად მაგ პერიოდში იყო ჩემი საქმე, მაშინ მევალებოდა ვარჯიში და იმ ჩემ მიზნამდე მისვლა, ამიტომ ყველაფერი მქონდა გვერდზე გადადებული და იმასაც თვალს ხუჭავდი, ესე ვთქვათ, და ჩემი მიზნისკენ ვიყავი მიმართული, მაგრამ შინაგანად ძალიან მაწუხებდა. ვერ ვიტყვი რომ ვარ აი პათოლოგიურად ეჭვიანი, არა, მაგრამ რაღაცა დოზით, რა თქმა უნდა, არის ეს ჩემში. მე მაგ ის მომენტი თუ ადამიანს ვენდობი და ხშირ შემთხვევაში გვერდში ისეთი ადამიანები მყავს, ვისაც ნამდვილად ვენდობი, მანდ ეჭვი ქრება, იმიტომ რომ თუ ვენდობი, ეჭვიც აბსოლუტურად არ არის. თიკა მახალდიანი ყავს დღეს სტუმრა. თიკა, მოგესალმები. შენ დაოჯახებული ხარ და აი ძალიან საინტერესოა რამდენად ეჭვიანი ხარ შენ და ასევე შენი მეუღლე თუ არის ეჭვიანი და მაგალითად აი როდესაც გიწევს თქვათ აი რაღაცა კონცერტების ჩატარება თქვათ სხვადასხვა ქალაქებში, თუ გირეკავს ის ხშირად და გამოწმებს ასე ვთქვათ. მეცით რა, წლების უკან, აი რამდენიმე წლის უკან ძალიან ფიქრობ რომ ვიყავი ეჭვიანი. აი ისიც გამიკეთებია რომ ვიდეოს არით დაგირეკავს. კი, ძალიან მერიდება. მესენჯერის გაქეკვები, მესიჯების. ხო და მივალ მაგავდეთ. პაროლი რა თქმა უნდა, ანუ არ ვიცი არასოდეს. მაგრამ აი რაღაცა ზოგჯერ მქონია რომ აი რაღაც ფორი აქვს იუცებ რომ დაგეწება ადამიანს, მქონია ეს რაღაც წინათ გრძნობა ქვია თუ არ ვიცი რა, ინტუიცია რაღაცა ესეთი რა, აქ რო ესე დადის რაღაც ბიჭიან ჭველები რაღაცა გამიგია, ანუ სულ ისე არ ჩაული ამ ჩემს რაღაცა ეჭვებს, ანუ რაღაცა გამიგია მასზე. სამწუხაროდ გამიკეთებია კი ის რომ ანუ ვიდეო თი დამირეკავს და ანუ საათხარაბა მართლა იქ ხარ, ანუ ეს უფრო ადრე ცოტა ბავშვი რო ვიყავი და ეხლა ნამდვილად აღარ ვაკეთებ ასეთ რაღაცებს, იმიტომ რომ ძალიან მიუღებელია უკვე ჩემთვის და ეხლა ცოტა რო გავიზარდე აღარ ვარ ესეთი ეჭვიანიც და არ მომწონს ესეთი ქმედებები საერთოდ, ანუ არც მამაკაცისგან და არც ქალისგან. ხო, რაღაც მე ვფიქრობ, რომ ცოტა შეურაცხმყოფელია. ხო, არა, აი ძალიან, ანუ ხო, შეყვარებულობის პერიოდში ხდებოდა ხო მსგავსი რაღაცაები. ანრი, ასტროლოგიურად როგორ შევაფასოთ ეს? აი ასტროლოგიურად მე შემიძლია ხო წარმოგიდგინოთ ასტროლოგი, რომელიც აი გადაუვლეს ახლა ყველა ნიშანს და მეც მაინტერესებს ხო დაახლოებით კი ვიცი ყველაზე ეჭვიანი ნიშნები რომლები არიან ყველაზე ნაკლები ხო აი გვეტყვის გიორგი ლობჯანიძე მოგესალმები გიორგი უშუალოდ ეჭვიანი ზოდიაქოს ნიშნები რომლებიც არიან ხო ეს ძალიან ფართო თემაა იმიტომ რომ ადამიანი ზოგადად ნაკრებია მოდი ასე ვიტყოდი მაგრამ ანუ მორიელს ალბათ ბევრი ჩემი კოლეგა დამეთანხმება და იტყვიან რა თქმა უნდა მეორე თქვენ ბრძანეთ ხო როგორც ვთქვი ქალწული ახსენეთ და ვენერა ზოგადად ჩვენ ვენერას უნდა შევხედოთ აქ კოსმიური თვალსაზრისით ვენერა დაცემულ მდგომარეობაში იმყოფება ქალწული ზოდიაქოს ნიშანში და ყოველთვის კითხვებს სვავს ხო რომ ესე იგი აი სად რა მოხდა როგორ იყო რა შემთხვევები იყო და აი ასე შემდგომ მიყვება რა ამ ყოლაფერს და სხვა შორის აი მესამე ყველაზე ისეთი ნიშანი რომელიც არის უშუალოდ ეჭვიანი ეს არის კირჩხიბი აუცილებლად რო არ გამოყოთ არ შეიძლება იმიტომ რომ აი კირჩხიბებს აწუხებთ ხოლმე როგორი რაღაც იცი რომ აი ნახეთ თუ სიტყვაზე შეაჩვევ მოფერებას, აი თან მითუმეტეს მთვარით ნამართი ნიშანია რეალურად და თუ უცბად აღარ მიაქცევ ყურადღებას ან მოხდება ეგეთი რაღაც რომ დროებით
აი ხა შენც კაცი ადამიანებაო რო იყვიან სხვა თემაზე გადახვიდე და გადაინაცვლე უცბად აი სამსახურეობრივი რაღაც გამოჩნდა რა შეხვედრა და უცბად ისეთი სითბო მომენტალურად ვერ გამოხატე უკვე რაღაც პანიკები ეწყება რომ არა უეჭველი შენ აღარ გიყვარვარ აღარ გინდივარ და ასე შეჭიბებს აუცხად შეიძლება ხა შეიძლება ეს კიდე გავყვეთ რა მაგრამ ხა სამი ნიშანი შეიძლება რომ ეს დავახასიათოს გიორგი ბოდიში გაწყვეტ აი მე მორიელი შეჭიბიდა რომელი აბსოლუტურად გულწრფელად ვამტკიცებდი კი არ ჯერათ ჩემს მეგობრებს რომ არ ვარ ეჭვია. ხო. რადგან ახლა ვენერა ახსენე, მე ვენერა მყავს სასწორში. კი, ძლიერი ვენერა, ეს არის მართველობაში ფაქტობრივად 6-ქულიანი ვენერა, ამიტომ ესე იგი შენ ანრი, შენ შესაძლებლობებს, ანუ საკუთარ თავსაც ფლობდა, გარემოც შეგიძლია ასე ხალ ასპექტებსაც გააჩნია, მაგრამ ანუ ამ ვენერას დამსახურება მე რო შეიძლება ეჭვიანი არ ვიყო და შესაძლოა, შესაძლოა. და ჩვენი ერთგული პარტნიორის კრედო ბანკის შესახებ დღეს ჩვენთან სტუმრად მყოფი მეგი გურგენიძე მოგვიყვება, რომელიც გახლავთ კრედო ბანკის მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი. მეგი დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ისმენს მოგვიყევით სიახლეების შესახებ. მოგესალმებით. დღეს კრედო ბანკის მიერ მომხმარებლების საჭიროებებზე მორგებულ კიდევ ერთ ძალიან საჭირო და სასარგებლო პროდუქტს გავაცნობ მაყურებელს, რომელიც იძლევა უნიკალურ შესაძლებლობას წარსულში საკრედიტო ვალდებულებების გადაუხდელობის ან წარუმატებელი თავდებობის გამო გაფუჭებული საკრედიტო ისტორია გამოასწოროთ. მოგეხსენებათ, ასეთი შემთხვევები ხშირია, რის შემდგომაც საკრედიტო ორგანიზაციები თავს იკავებენ მომხმარებლების დაფინანსებისგან. თუმცა კრედო ბანკის დახმარებით უკვე შესაძლებელია გადაფაროთ არსებული ვალდებულებები. მიიღოთ დამატებითი თანხა ნებისმიერი საჭიროების დასაფინანსებლად და სესხის დროული დაფარვით საკრედიტო ისტორიაც გაიუმჯობესოთ, რის შემდეგაც ბანკისგან ბევრად უკეთესი პირობებით ისარგებლებთ. რაც მთავარია, თანხის მიღებას ნებისმიერი სახის შემოსავლის საფუძველზე მარტივად შეძლებთ, არ აქვს მნიშვნელობა მას სრულად ან ნაწილობრივ ხელზე იღებთ თუ ბანკში გერიცხებათ. ასე რომ გაიცანით ეტარულ პირობებს საიტზე კრედო ბანკჯი ან დაუკავშირდით სატელეფონო ცენტრს ნომერზე ფიფკი 42-42 და დაიწყეთ ყველაფერი სუფთა ფურცლიდან. დიდი მადლობა საჭირო ინფორმაციისთვის. ეს იყო პრაიმ შოუ, ჩვენ მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით.